Ղազախეთის დედაქალაქში მჭოლავ კლავჭიჩში დაგეგმილ მსოფლიოს ჩემპიონატზე 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში საქართველოს ნაკრების ღირსებას ბათუმელი მარინა ფუტკარაძე დაიცავს. ეროვნული ნაკრები 12 წევრისგანაა დაკომპლექტებული. მარინა ფუტკარაძე ჩემპიონატისათვის აქტიურად ემზადება. მწვრთნელების განცხადებით სპორტსმენს დიდი შანსი აქვს ტიტული მოიპოვოს მის წონით კატეგორიაში. მიმდინარე წელს ფუტკარაძემ თურქეთის ქალაქ ანტალიაში ევროპის ვიცე-ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. მსოფლიოს ჩემპიონატი კლავჭიჩში 28 ნოემბრიდან 4 დეკემბრამდე ყაზახეთის დედაქალაქ ასტანაში ჩატარდება. ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენი სპორტსმენებისთვის და მის ტურნირში მონაწილეობა. ფაქტიურად ერთი სპორტსმენი მონაწილეობს ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკიდან, რომელიც მოხდა ეროვნულ ნაკრებში და მიემგზავრდება ასტანაში. დეპარტამენტი ყოველმხრივ ხერხს უწყობს ყველა სპორტსმენს, ყველა სპორტის სახეობაში, საერთაშორისო ტურნირებზე, ჩემპიონატზე მონაწილეობისათვის. მე მგონი დიდი რომ აუცილებლად უნდა მოიგოს ეს დიდი ტურნირი, რასაც მსოფლიო ჩემპიონატი ქვია და ასახელოს საქართველო. ემზადება თავდადებით. მე მგონი რომ აუცილებლად ოქროს მედლის გარეშე არ დაგვიბრუნდება მარინა. ძალიან ძლიერი კონკურენტები ვიყავს და მსოფლიოს ჩემპიონატი ეს ჩემპიონატია, რომელშიც ღირებულებენ მონაწილეობას ყველაზე ძლიერესი ყველა კონტინენტიდან. იმედია გაიმარჯვოს მარინა და კიდევ ერთხელ ასახელებს საქართველოს.